კარებზეა ეხლა, კარებზე არის. ვინ არის, ვინ აკაკუნებს, ვინ უნდა იყოს, ნიკოლოზ, მიდი აბა გელეცვა. კარების გამღები? გონერი რა ეშინია გაღება თუ რა არის, ვერ გავიგე, რო არ აღებს. ვინ არის, ნიკოლოზ, ნახე. აი, გავაღებ, მე გავაღებ ერთი. შეეშალა ვიღაც რაღაც სართული აერია ვიღაცა იყო. მოიცა. სართული აერია დაანებე შეეშალა ვიღაცა იყო რა. გამარჯობა გენაცვალო, შედი. გამარჯობა. შედი, შედი. გონერ. გონერ. მადლენა, სად მოხვედი, სად მომადექი მადლენა რა? მშვენიერი სახლია, გონერ რა კარგად მოწყობილი. დღე და ღამე მუშაობ. მუშაობ, გენაცვალო. რა კაია, ლამაზად კომფორტულად. წვალობ, წვალობ. ეს ვინ არის? მოდი მაგ. მე მდგმური ვარ. როგორ ახლა? კი. ნახევარი სახლი გაქირავებული. რა ხდება მადლენა? ეს ბავშვი ჩვენი შვილი. მართლა ვინ? კი, ჩემი ბიჭი არის. ეხლა რატომ მოვედი გონერ შენთან? ხო. მე ევროპაში მივდივარ. დაგულაობ რა. ევროპაში მივდივარ, რაღაც სამუშაო შემომთავაზეს. ბავშვს მერე რას უშვები ბავშვს? ხო და ბავშვს გიტოვებ შენ, მაგიტომ მოვედი კაცო, ბარგიც მოუტანე აქ დაგიტოვებ. აბა თქვენ იცით ახლა. ვინ არის გონერ ესა, გენაცვალოს ის. ჩამოხდი მამა დაჯექი მიდი იქ დივანზე დახდი. ვინ არის ეს? თქვენ მიბრძანდებთ გენაცვალეს. საერთოდ რა ხდება აქ, აბა გამარკვიეთ ერთი. ვინ არის და ჩემი მეორე ცოლია. ეს არის ქალბატონის ბოზანტარა? აიმე დედა რა? ამაში გამცვალე ბიჭო, არა გცვენია, შე არანორმალურ დეგენე რატო შენ ამისთვის მე გაგცვალე, ხო მე გაგცვალე არა მე გაგცვალე. მე კი არ გაგცვალე, ჯერ შენ გამცვალე აი ამ ვაჟბატონში. ვისთან? და მერე შენ რო გამცვალე, მერე მე გაგცვალე ამაში, იმიტომ რომ შენ გაცვლილი ქონდა უკვე აი ამასთან. არა გცვენია, ვისი წერკავიანი, ეს წერკავიანი რასაც მაინც მე ვისი ვარ გაცვლილი, გამაგებიეთ ახლა. მე ვისი ვარ გაცვლილი. გერიკაცი ერთი თავი დამაგერებ დაეგნი ერთი რაღაცა ზიხარი ხა ჩემ პრობლემები გამჭირებია ნიკოლოზ ეხა შენ არ და არის ჩემი დასაქმები ადგილი ამ ჩემ სახლში. იუმორი, იუმორი შენი სამას რა. რა მინდა ახლა რო ვთქვა მაცალეთ ერთი წამი ყველა მოსული ავტახო გინება უკვე თუ მოსასვლელია კიდე ვინ არ გამომრჩა. მერე ნიკოლოზ რა გინება? ვინ არის ქალ ეს ქალი ვინ მოათრია მან აქ ვინ მოათრია ვინ მოიყვანე? ნიკოლოზ აი რო შემოვიდა სულ დამბურწკლა ისე გული ჭამე. რა უნდა რა ჩემ სახლში რომ მოვიდა? ისაო რა ქვიაო საზღვარგარეთ მივდივარო. საზღვარგარეთ უნდა იმუშაოს ევროპაში მე რა კონსულია მე თუ რა ვარ ვისას არ ვუთხო თუ რა ვქვა. კაი დასკვნები შენი სახელი გენაცვალე. ლავრენტი. ლავრენტი, მოდი ბიჭი ჩემთან აბა მოდი. ლავრენტი რა მე წავედი, აბა თქვენ გიტოვებთ ბავშვს და მიხედეთ, მიმიხედეთ. კარგი, კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ, კარგად. ოი დედა. ისა ლავრენტი გენაცვალე, ის როგორც შენი სახლი ეს ესენი არის შენი მამაძიები. მე ვარ დედა დეიდა შენი. დედა დეიდა მიცოლა მამიდა. ხო. ხო, აბა მიდი ითამაშე, მიდი. კარგი, ნუ გადარად, ქშია მამიკო. კი, ქშია. ქშია დავჯდებით, ეხლა მოითმინე ცოტა მამი, ცოტა მოითმინე და დავჯდებით. მოდი აქ დაჯექი. კი, ესე იგი ერთი ბავშვი მოგვემატა. მრავალშვილიანი ოჯახი. რა გამეყარდა თეთრის მიგენი ზოგჯერ უშვილო, მაგრამ 1000 ბავშვი. არა რა, ნიკოლოზ რა. შენ რო ხარ ბიჭო იუმორში, ხო? მაშინ არა, ეს ვერ არის, ეს ვერ არის. შენ არ ოი მე დედა რა კარგი დაწყდები კიდე ის მარი კარგი რა ვი რაღაცას ვისავ არ ვიცი რა. მომისმინე კარგი. დაუშვათ და დარჩა. ხო. შენ არ დაგირჩა პირში სული? დაუშვათ და დარჩა. სად დავაწვინო? რა ვიცი ნიკოლოზ, ადგილი ხომ გვაქვს, არა გვაქვს კაცო? სად დააწვინო და ბავშვს უნდა ეხა დედის სითბო და მზრუნველობა და შენთან დაწვევაც. შენ ხო არ გადაირიე კაცო, რა დედის სითბო და მზრუნველობა, დაიწვინე შენთან ეხლა. მე მომისმინე ერთი რას გეტყვი, იცი? მე ვარ ეხლა ოჯახის უფროსი და მე გადავწყვიტავ სად უნდა დავწვე მე და ეს ბავშვი გაწובה შენთან. აი, ერთი წუთი მოვლა უნდა პატრონობა ერთი წუთი ჩაგედ მე სად დავწე ბატონო, სადაც ვიწექი იქ ვიყო თუ შემიცვლით ადგილს? კარგი, შენ კიდევ დაწექი სადაც იყავი, კაცო. აი ოჯახის უფროსი. თუ ვერ რაც ისეთი კეთილია. შენ რა ქვია ბიჭი? ლავრენტი. ლავრენტი. მამა გონერი, შვილი ლავრენტი. ფასდაკლება იყო კარგ სახელებზე ბიჭიკო. თუ საიდან ასეთი კარგი სახელები? ნიკოლოზ! სევასტი სულ ვარ, ამას გპატიობ იცოდე. კარგი გონერ ეხლა შენ ვერ გავიგე რას უთამამდები ჩემ ნიკოლოზ? რას უთამამდები ეხლა შენ ძალზედ მეტები არ მოკიბიდეს და ჯერ იმადაც ყდარად იყარი. ნიკოლოზ გირაცვალი, აბა მიდი ჩართოთ ეხლა ტელევიზორი რაღაც სერიალს უყუროთ, აბა გირაცვალი, მოდი. ქშია ბიძია? კი, მოდი. ქშია. ქშია ხო? ამ სახლში მაძღარი მოსულიყოს ვინმე და მომკვდარიყავი. კაი, ვაჭმებს კაცო, შენ კიდე რა დაგემართა? ცოტა დააგვიანდება საჭმელს, 1:07 8 საათი. რატო ნიკოლოზ, რატო დააგვიანდება ვერ გავიგე? რატო და შენ უნდა ჩაგაჭინო ქვაფში და მოხარშო. მალე არ მოიხარშები. ბავშვი მიეტყვი. მოდი იმისა, ნიკოლოზ გეროცალე სერიალს უყურებ, შენ უთამაშდები. რა სერიალს უყურებ? ქალო, რა შენ ნორმალური თუ ხარ სერიალი მაკლია მე ოჯახში? რატო ნიკოლოზ? სერიალი არ ეს ამ ჩემი ცოლის ქმარი მყავს სახლში, მეორე ქმარი და ახლა მოვიდა ამ მეორე ქმარის ცოლი და მომიყვანა ბავშვი და უნდა დატოვოს ჩემთან. ერთი მე არა ვარ ფეხმძიმედ ამ ოჯახში თუ არა სერიალია მაგრამ. დაწვადი ეხლა შენ კიდე. ვინა ხართ ვინა? ტელეფონი მირეკავს ხმა არ გავიგონო. ლავრო, მამი, მოდი ჩემთან. მოდი ლავრო. თქვენი ხმა არ გავიგონო. მოდი მამი. დედა ჩემი რეკავს. ნაცვალოს მამიკო შენ. ალო. დედა, შეგინაცვალე დედიკო. როგორ ხარ? მე რა ვიცი, ჩვენც კარგად ვართ ყველა. გველაძოა. კი, რა ვიცი დედა, ჩემი ცოლის ქმარია და იმ ქმარის შვილი. რა ვერ ვერც მე გავიგე, მაგრამ რა ხრაზია და ხო დედიკო. წამიყვანი აქედან რა იქნება? დედა უნდა მიშველო, ოკუპირებული ვარ დედიკო. ანექსირებული, ოკუპირებული მიაქვს ჩვენი ტერიტორიები. კაი დედა, კაი, ჩარტე სალაპარაკო დამირეკე დედიკო რა. ვიცი მე რაც უნდა გავაკეთო ახლა. ე ქალია, ერთი ბანდაჟი მთხოვე ის არ გამომიგზავნე, იქ აზის ფულებს აკეთებს, ეგ დედაქულია, დედა კი არა, ბნე დაუყდა მაგას. მაცალე ცოტა ხანი. ბნე დაუყდა მაგას. სამაშველო სამსახურია? სამაშველო. აა ქალბატონი და მამაკაცი ყოფილი ცოლ-ქმარი გადახტნენ მტკვარში. მისამართი ჩაი ბობოყვათის 7-ია. ე, ჩვენი მისამართია. დიახ. რას ლაპარაკობ? ვინ გადახტა? კეთილი. ვინ გადახტა ნიკოლოზ გენაცვალე? ადრე დავრეკე მაინც. რას? რომ მოგისწრონ. ვინ ნიკოლოზ? ემს მოდი ვინა და განახებთ ახლა? რა ბობოყვათი გენაცვალე? განახებთ ახლა მე თქვენ განახებთ. ერთი წუთით ბატონო გონერ. ჩვენი სახლის სახურავიდან თუ დაგინახავთ მოდუდუნე მტკვარი ანკარა. აი სხვათა შორის რამდენი ხანია აქ ვცხოვრობ და მაქედან მართლა არ დამინახია. აი სირცხვილი თქვენ. წამობრძანდით ერთი წამო. ნიკოლოზ, არც მე მინახავს მტკვარი, თუ საინტერესოა. შენ შენი არ მახვილა ნელა გამიყვანე ახლა. მოდი თუ არა თქვენ. გონერ მიშენ. აზერბაიჯანში გადაგეტეთ. მისახურებენ ნიკოლოზ წელი გამიშვი. გამოდი ვიცი რა გადახო მამა შენი როგორ მანაობს კავშირს მოდი. ნიკო, საბოლოოდ მივიღარ?.